აგრარული ბაზრის რამდენიმე მოვაჭრემ საჩხერის კულტურის სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე კარავი გაშალა და რვა მათგანმა შიმშილობა დაიწყო. ისინი აგრარული ბაზრის სახელმწიფოსთვის დაბრუნებას და გაზრდილი გადასახადების შემცირებას მოითხოვენ. ან მიზერულ ფასებში. გვაქვს ამაზე პრეტენზია და მოვითხოვთ, რომ დაუბრუნდეს ისევე სახელმწიფოს. ეს ახალი ინვესტორები შემოვიდნენ და 400 ლარზე აიყვანეს უკვე. წარმოიდგინეთ, რომ მე იძულებული ვარ, რომ პროდუქციაც გავაძვირო შიგ, რომ ეს თანხა ამოვიღო როგორ. ეს არის 5. მოვაჭრეების თქმით, თავის დროზე ბაზრის გაყიდვა მათგან მალულად მოხდა, რადგან მათ როგორც აღნიშნული ბაზრის მეპაიეებს, ბაზრის გაყიდვის შემთხვევაში ჰქონდათ უფლება ბაზარი თვითონვე შეესყიდათ. დავა, მე 5 თვე ამაზე დავა. მივდივარ პარლამენტში, დას ვიღავით ჩასული, იქაც შევიტანეთ ეს საბუთები. ქალბატონ ამანმაც იყო, გააგზავნა კვილაშვილთან, გევიდა 5 თვე. 22 ფუტბოლის 5 თვე რაღაც ჭირდება ამას. ვისთანაც მივდივართ? ერთი გეუბნება რომ მართალი ხარ, სადაც არ უნდა მივიდეთ ახლა, კი მართალი ხარ. როგორ გამოდივართ იცი, კინო რო არის ქვევრი, ჭურში რო კაციჯია. და რო მეუბნებია შენს მართალი ხარ და შენს მართალი ხარ და ჭური გაგატყდეს, ვიღაცა უნდა გატეხოს ბოლო-ბოლო ეს ჭური. სანამ ეს ჭური არ გატყდება, აქ არავდგები ჩვენ. და ვიჟდომებით. ბატონ ბიძინამდე საბუთები ზუსტ ყოფილად არ არის, არაფერი ინფორმაცია არ აქვს. ეს ჩვენ თვითონ აქ ჩვენია საჩხერე, ანუ პარავირო დაგვითაც ჩვენ. მაგრამ მეტი გამოსავალი არ ქონდა. აგრარული ბაზრის მფლობელი შეპესე ექსკლუზივია, რომლის წარმომადგენელი კობა მოდებაძე ადასტურებს, რომ გადასახადების გაზრდა მართლა მოხდა და აქვე დასცენს, რომ ახალი მესაკუთრე სხვის ქონებაში არ შეჭრილა და ბაზრის ყიდვის საშუალება ყველა მსურველს ჰქონდა. სიყვასლ არის და იხდიან ახლა 400 ლარს, მაგრამ ეს მაღაზიები არის უკვე კერძო საკუთრება. კერძო საკუთრება, ამიტომ კერძო მესაკუთრემ დაადო ფასი. მაგრამ არ გამოუშვა ის ხალხი, ვინც იმ 100 ლარს იხდა და უთხრა, ჩვენი ღირებულება და ჩვენი ფასი არის 400 ლარი, თქვენ შეგიძლიათ იმუშაოთ, კიდე გააქირავთ. მე კიდე გეუბნები ვიცით, რომ გაქირავებული აქვს. ეს მაღაზია ხა ვიზე და რაზე მე არ ვიცი. ის პიროვნება, რომელთან ჩვენ ხელშეკრულება გვაქვს იმ ორ მაღაზიაზე, რომელსაც არის ლაპარაკი და წეხან საუბრობდით, იხდიან 400 ლარს. მაგრამ გეუბნები გაქირავებული აქვს ეს ფართი. 98% გაყიდულია ყველა მაღაზია. მაგაზიაც ეყიდათ, ჩვენ ხო არ შემოვჭრინო. ჩვენ რაც მოგვიწია ყიდვაში, რაც მოგვიწია იმ საკუთრებაში აღება, ის მოხდენ ის ორი მაღაზიას. რომელსაც გავუკეთეთ კიდე ესეთი რაღაცა, რომ აი თქვენია, ქვია თქვენი სახელი, მოდი. ჩვენ გადაგვიხადეთ ეს თანხა 400 ლარი. თქვენ როგორ გინდათ, გინდა თქვენი ვაჭრით, გინდა რა გინდა. აქციის მონაწილეები აცხადებენ, რომ საკუთარი მოთხოვნების შესრულებამდე ისინი შიმშილობას არ შეწყვეტენ.